აი, ცალი ფეხით უნდა დავხვდე. წავედით? არა ლეგალები. ხან მდინარე ყავთ გადასაცული, ხან რაღაცა, აი ცოტნე გასწავლეთ ეხლა როგორ უნდა გადაიპაროთ. ვა, რა მაგრა წამოვიდა, ნელა, ნელა, ნელა. მოგვეწონა. 10% რომ მივა აქამდე, იმ 10%-მა თორ დაალაქვეს კი გვეყოფა ეგ 15000 ლაიქი. 3. პირველ რიგში მეგობრებო, მინდა გაგაფრთხილოთ, რომ მე თუ რაიმე ზემოდან გადმოგხედეთ ან მივთქვი რომ მე ზეცაში ვარ და თქვენ ზემოდან, ეს არის ჩემი თერაპიის ნაწილი. და არაფერ ვარ მითხრათ. ხო, და ეს თერაპევტთან რო გაიარო თუ შეიძლება ეგ, იმიტომ რომ ჩვენ მადლობა ლუკა, ვიცოდი რომ გამიგებდი. ხო. ავიწყეთ. სიმღერით დავიწყებ ისევ და არ მინდა შენი სიმღერა. გაიყვანე. გაიყვანეთ ეს კაცო აქედან. სხვა სიმღერა ხო? ხანზეა და ლალე! ვეყნად გაზაფხულის. მოგესალმებით ოქტოპუსის მაყურებლებო, ოქტოპუსერებო, დღეს ჩვენ გვექნება ტემუს ანბოქსინგის ვიდეო. ნორიოში! ოპა! მე მიყვარს ჩუსტებით რო ვზივარ ეგეთ ვიდეო ძალიან. მეც მინდოდა ჩუსტებით, რატო არ გამოვიწონე? მე ვარ გულით და სულით აქუბარდია, დაბადებიდან აქუბარდია ვარ. ამიტომ დღეს გამოვწერეთ ნივთები. დღეს არ გამოვწერეთ, ერთი თვეა სადღაც გამოვწერეთ, მაგრამ ჩამოვიდა ზოგი ეზოს ნივთია, ზოგი აუზის ნივთია, იმიტომ რომ მე ეზო და აუზიც მაქვს ამაგან განსხვავებით. ამიტომ ჩემთან ეზოში ვსხედვართ და განკუთვას გავაკეთებთ. ჩვენი წამოდგენი არის, აი ნახეთ, გვეუბნება რომ მახსენეთო. ისე ხვანცალებს. ბეტსონ სპორტი მეგობრებო. დავიწყებთ იაფიანი ნივთებით შედარებით და ბოლოს გვექნება ძალიან ყველაზე ძვირიანი ძალიან ნივთი. რა ნივთიც მოგვეწონება, შეიძლება რომ სახლში წავიღოთ? არა, კალა იტოვებს. სად მაქვს მე სახლი? შენ აქ არჩები დღეს? დღეს სახლში. მე შენი სახლი არ არის ეს ცოტა რა. დარჩი აქა, დარჩი. ჩვენი ულამაზესი შევი გვეხმარება ყველაფერში. მე ძალიან მიყვარს ანბოქსინგის გაკეთება სხვათა შორის მე. აი ერთი თქვენ ქენით, ერთ ჩვენ. აუ, რა მაგარი რაღაცა არ ვიცი რა არის. აი ეს არის ეზოს განათება. რო ჩაარჭობ და სოლარ პანელებზეა და მერე ანათებს ეზოს ბილიკს გაუყოლებ, ესე გიორგი. ესე დააფარე ხელი და ანათებს. უკვე? გადა, ო! დატენილი ჩამოვიდა მზეზე? ეგრე, ჩემი არ ანათებს. ჩემიც არ ანათებს. აი ესეთი განათებებია. ახლა კი ჩვენი სპეციალური თანაშემწე, რომელიც დაგვეხმარება გატესტვაში, აისდან დაისამდე არის ესეთი არხი. ბიჭო, არასწორად დაარქვი შენ, უნდა გადაარქვა. ოიცა კაცო, ერთობით აქ ბიჭები. ეხლა აქ იქნება ვიდეო, როგორი გამოვიდა ღამე, როგორ ანათებს, გიორგი გაივლის თან და გაჩვენებთ, როგორ გაანათებს. კობახამ დანიშნულების ადგილამდე. ხო, და გეტყვით ღირს თუ არა ამის გამოწერა. აუ, ეს არის ყინულის ფორმებია. და რისი ფორმებია? ძროხა. არა, კამეჩი. ამასთან ერთად ესეც ბარემ გახსენით, რომ მერე წყალი ჩააწევთ მაშინ. გაბით. აი ნახეთ. მუ. ეს რა არის? ეს არის ესეთი რაღაც კლინჯობა გამოვწერეთ მეგობრებო კიდე. მე ვიცი ეგ რაც არის და არ ეს არის ჩამოსასხმელი, ხო შენ ჩამოსასხმელი რაც არის ყველაფერი ის. ეს ბოთლდება ესე ბოთლს და ისხმება მერე. ე, რა მაგრა გაკეთდა? უყურე ეს ეცმება თავზე. ესე? ხო. ოპა. აბა გააღე პირი. პირი გააღე აბა. ჰა. ვა. ვა, რა მაგრა წამოვიდა, ნელა, ნელა, ნელა. ვა. გევნიელი იყო? რა ხდება? კარგი, მოდი. ანუ ესე დადებ და მოუჭერ ამას და ასხავს რა. მოიცა, სხვანაირად იმუშავებს ეგ, არ არსებობს. რას აკეთებ? შიგნით შემოუჭ. რას აკეთებ? აი, ეხლა წნევა ექნება და წნევა ექნება შიგნით წამოსასვლელი. ვა. წნევა ხო არ გაქვს შენ შემთხვევაში, ნო? აბა რამე სხვა იდეა გაქვს? არ მუშაობს ეს, დედა აფეთქებული, არ გავუწევთ რეკომენდაცია. აი, რაღაცა მანდ იქნება. აი, ნახე. არა მოდის ჩა. ფანტანია. აა, შეჩემა ბოთლი უნდა იყოს გახვრეტილი. ე, წამოვიდა. დაკეტე, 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 დაკეტე მაგის. ო! მაგრამ ნახე ფიზიკა, მიდი გამოუშვი და გაითიშება, მიდი, მიდი, კიდე. და გაითიშება აი ეხლა. არა, შენ არ გათიშო. შენ არ გათიშო. მოირწყა ყველაფერი. არა უშავს მერე. ვა, ბოლომდე გაქვს? ფიზიკა არა, არ უნდა იყოს ეგრე. შენ ქიმიაზე. ბიჭო, არ უნდა იყოს. აა, აი ზემოთ რო არის, მაგიტო გონია. ამას შიგნით იცი რა? აი? ხო და სადამდე დაცლის, აბა? თქვენ სტივენ ჰოკინგის მოწაფე იყავით ხო? მე ფიზიკის კანონებს მათებს ვისწავლი. აგე, აგე! აგე, აგე! მიიღე! მიიღე! აი, აღარ გამოდის. აა! რატო აღარ გამოდის? მეგობრებო, იმიტომ რომ ეს არის წყლის დონე. იცი ადრე თარაზოლს როგორ ვაკეთებდნენ, თარაზო რო არ ქონდათ. შლანგს იღებ. თარაზო შენი კარგი რო აკეთებდნენ, ერთ ზომაზე იყო წყალი. ის ტრაპკა მაგ ერთი. ტრაპკა აგერ არის ძმა. თარაზო ჯიგარო. ვინმეს თუ და გამოგადგათ ეს ჩემი მეთოდი, ან გამოგიყენებიათ, დაწერეთ კომენტარებში. ანუ კაი გასართობია, გირჩევდით ამის გამოწერას. რას გირჩევდი შენ ჩემა რას? რა, მე გირჩევდით, რომ გამოიწეროთ და გაერთოთ. ნახევარ წყალს არ ასხამს მაინც და დახვრიტო. დიდი ყოთლი უნდა მან. თავზე უნდა გაიკეთო, მაგრამ რატო უნდა გაიკეთო თავზე? იმიტომ რომ მზე გაჭერს. ნამდვილად. მე არ მეკვრება. მოდი ამეებით ვიყოთ მთელი დღე. ეს ორმაგია. ძალიან თესლობაა შენ. წავედი მე მზეში. აუ რა მაგარია! ეს არის სამხედრო სალამი. ჯარისკაცს რო დაავიწყდეს, ეს უნდა ეკეთოს და აღარ დაავიწყდება. ესეთი იდიოტური პროდუქტი ალბათ პირველად ცხოვრებაში. ქუჩაში ამითი რო დაგინახოთ ვინმე. ყანაში, ყანაში. კაი, მე არ გირჩევთ? მე არ გირჩევთ, არავით არ შემთხვევაში რა, რა ჯადაბად გინდა. გადადი, გადადი. ო, ერთადერთი აი ხელს თუ გამოიყენებთ ცალკე. ჩათ, ეს არის ბუშტების გამოსაშვები. ბუშტები გვაქვს? შიგნით იქნება შიჩ. თავისი ბუშტი. მოყვება ისინი ბუშტი. ჩარმის ბუშტებია, ბიჭო. აა, მეთქი საჰაერო ბუშტების დასაბამი. საპონი არ მოყვა? შიგ ხო არ აქვთ, ვანაირად არ მოყვა? ო, დაუფიქრე. წყალი და საპონი უნდა. აუ, დღეს ფულ პარტი მოვაწყოთ. 5-0 ჩავასხათ გიორგი, ჩვენი სპონსორი. ხო, ალბათ, ან 9-0. კაი, ჩაყავი რა. აი, აუ, ე, შიგ ხო არა გაქვთ თქვენ, ბიჭო. ჩემა 5-0 თუ ბუშტების გაკეთება იცის, მაგრამ რავი. აი, წამოიღო, წამოიღო, წამოიღო. ოპა, მედი! მედი! უჭირს, უჭირს, უჭირს. კარგად ამოურიე ფეირი. მე მგონი ეგ არის ხო, ამორეული არ არის. კიდე რაღაცებს რო სოდას თუ რაღაცებს უღრევენ რა კიდე რა. და შაქარს ურევენ კიდე. რა შაქარს შეჩემ? შენ ძმობას გიცავ. ნუ უხარისხოს არ გავდა ეხა ეგ აპარატი. ეს რა არის? სათვალე. მე მგონი შეკვეთით იყო გამოწერილი ერთმა იუთუბერმა გამოგვატევინა. ოპა! ვაფშე სხვანაირად ჩანს. აუ, რა მაგარია, გულაობებზე გამოგადგა. One more time, na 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 na. რა გინდოდა ეს? ობა ურჩევდი მაგას რო გამოიწერა? ცოტა დიდი არის პროსტო. კაი, კობახასგან ეფრუვია, ჩემგან არა. აა ეს ის არის, ის რო უნდა დააფინო და ის რო უნდა ითამაშო. ხო, მაგრამ მაგას ის უნდა მოყვებოდეს, სატრუვალებელი, არა? აა ესე უნდა გაიარო როგორც ხატია. ხო. ხელი, ფეხი, ისა, ეგრე. ეს რატო გამოვწერეთ? იმიტომ რომ გავთესტოთ. ამ ესე ხო ხარ? მერე შვები ამას. დაიგე? მერე შვები ამას, მერე ამას. ვა, ნახე შაქარმა გახსნა. და ანუ უნდა გაიარო რა ბოლომდე. აბა მაგარია, ქარი აქეთ მოდის ხო? მე ცალი ფეხი და ეგრე. და ვინც გაივლის რა? არ ვიცი. ალბათ დროზეა. აა, ცალი ფეხით უნდა დავხვდე, შიგ ხომ არ აქვთ. ხა ერთ უჯრა ის. აჰა, ძმაო, ბუშტების წინა გაამართლე. შაქარზე რა დამეჯვა, წეღან ხო არა გაქვო და სოდაც და შაქარიც უნდა, ვაფშე მაგარი გამოვა. სოდა რო ექნა ვაფშე პირდეცი იქნება. ხალიჩა არ გამოიწეროთ მეგობრებო, საშინელება იყო. მოიცა მზე მაჭერს. ხალიჩა არ გამოიწეროთ, ბუშტებისთვის ძალიან კაია. პროსტო მე მგონი ძვირია, აღარ მახსოვს ახლა. ყველაფერი რატო არის ასე? არა, ეს მაგარია შეჩე, რო დაარტყავ და გაი, ვინ უფრო შორს გაისვრის. დავაი, დადე. 1 2 3. ოი! ო, თითქმის იმენა. ეს უნდა გვქონდა შეჯიბრის, აი ნორიოს ოლიმპიადა რო ჩავატარეთ, შემდეგ ოლიმპიადაზე ეს უნდა იყოს დისციპლინა. 1 2 3. მე არა. რაკეტებზე უნდა ითქვას, რომ კაი გასართობია ბავშვებისთვის საერთოდ. აი მე მყავს ორი ბავშვი და ძალიან გაერთვნენ. მე მომეწონა ძალიან და მინდა რომ კიდე მქონდეს ეგეთი თათამაჭოები. ანუ რას ვიტყვით ჩვენ ამ ნივთზე და ეხლა გაჩვენებთ. ნახე იქ სათვალებისთვის არის კაი. ო ვაიმე რა სილამაზეა. კნო ტრუვალი ჩაურთე. რაკეტა გამოწერეთ, გირჩევთ. ე რა არის? ეს რა არის? ეს არის აი. პირიქით იქნება, პირიქით იქნება. აბა როგორ არის პირიქით? სად მაყოფინებს თავს ეს? აუ, შეჩემა, ამაში როგორ უნდა შევეტიო? დებილობა. ეს არის, ეს გავათამაშოთ. დებილობა ჩათ, მე არ გირჩევდით ამას. ხო, ეს ის არის. ნახე, ეს გააჩნია ხე, ეს გასართობი კი არ არის, მაგრამ რო ჩამოკიდო გასართობ სივრცეში სადმე, გააყოფინებ თავს, სულაც გადაიღებს ადამიანი. კარებთან ჩამოკიდე, რო შემოვალ ხოლმე ხალხი გაყოფინდა. აუ, ესეთი ისინი მიყვარს. ბანძ ტურნირებზე რო არის ხოლმე. ძალიან ცუდი ის ჩვენ გავაკეთოთ საკალათბურთო ტურნირი და აი მაგიდასთან რო შეხედან ესე პასტა ფურცლით და ამით ეგ არის ჩემი საყვარელი. კაი, გადავიდეთ შემდეგზე. ჩვენ ვიდეოების გადაღებაში რო TBC გვეხმარება, ეს აღვნიშნოთ აუცილებლად და უღრმესი მადლობა გადავუხადოთ. ნუ ეს სპონსორები რომ არა კიდევ ერთხელ დავსძენ, რომ აი ესეთ რაღაცებს ვერ გადავიღებდით, იმიტომ რომ ნუ თანხა ჭირდება მოგეხსენებათ ამ რაღაცების გამოწერას. თქვენ რო კაი ბიჭები ხართ და უფროსად არ გვიგზავნის არაფერს. TBC-ს მარათონი გრძელდება და ახალი თვე დაიწყო პატივცემულო მეგობრებო, რაც ნიშნავს იმას, რომ კიდევ შეგიძლიათ მოიგოთ თანხა წილი 250.000 ლარიდან, ანუ საპრიზო ფონდი არის 250.000 ლარი და ეს ყველაფერი შეიძლება თან ძალიან მარტივი მისიების შესრულებით, რომელიც ყოველდღიურად არ უნდა გამოგრჩეთ TBC-ს მობაილ ბანკში. არ დაგავიწყდეთ მეგობრებო, რომ საგვარეულო ინტერესებიც აქვს ამ ყველაფერს და თქვენი გვარი უნდა გაქაჩოთ, იმიტომ რომ მერე ის საგვარეულო, რომელიც გაიმარჯვებს, 50.000 ლარისთვის იბრძოლებს. ცუდია, ძალიან კაი. კალატოზები მაგალითად. კალატოზები არ არის სამწუხაროდ. თორე ჩვენ უგებთ უკვე იმათ. კი კაცო. ის გუნდიშვილია, ეს გოჩოლეიშვილი. რა გვარებში ხართ? მე ვიყავი დოვლათიებში. შენც ხო? მეც ხო. ჩვენ მეგრელებმა უნდა გავიტანოთ ერთმანეთი. რომელ საგვარეულოში ხარ? ანაბარიძე ვარ. ანაბარიძე ხარ? რანაირად. ბარათიშვილის გარდა ყველა ვართ აქ, ხო? კი ბატონო. გუნდებში, გვარებში როგორც ვართ. ანუ ბარათიშვილებს ვერ გავქაჩავთ ჩვენ. კარგი, გადავიდეთ შემდეგ გადავიდეთ. ნივთზე და დიდი მადლობა TBC-ს რომ არის ჩვენთან ერთად. თავის ქოლგაა, ხო? რეიდენი ხარ ეს. გაიკეთე. აუ, ეს ძალიან კაი. მოგვეწონა. აი რა არის პროსტა იცი რომ აი ამით რო ქუჩაში გახვიდე წვიმის დროს რა. აი ეს ვინ არის არ ეტყვია. ანუ აი ესე რომ მიდი. ბიჭო, ეგ არა მგონია წვიმისთვის. რომ მიდიხარ ამით აი. ბიჭო, ეს კარგი არის მაგალითად მოპედის ტარებისას რა. გაპნი. ანუ ხო საჭეზე ხო ხელები დაკავებული გაქვს ეხა და მიდიხარ რა. კაი, approved. ნახე რა მუხელა ბუშტი გამოუშვა ერთი. ვა, CD დისკები მოყვა. ეს ვინ გამოწერა? აა, ისა, თამაშია მე მგონი. აუ, რა სუნი აქვს ჩემი. აუ. კაია. ფუ ბლად. და ეს სად უნდა გაიკეთო? ვაფშე რა ის არის? ანუ ყველაფერი ორი ცალია, ესენი უნდა მოაბათ მერე მაგაზე და დისკი უნდა იყოს შუაში. და ვინ მოასწრებს იმას? და ვინ გადაქაჩავს, ხო? 1 2 3. ვა. ჩემი კარგი ეს სანამ მორჩება, შეჩება. საით მოდის? ჩემკენ მოდის? მე მგონი. ა პირიქით. პირიქით. არა. შეჩემა შეშები ხართ, რანაირად დგახარ? ცოტა ამოძრავეთ წელი. ოპა! Push me! გაგედო! არ შეჩება, რავი. გაგედო! დედა უნდა უმქრა ამისთვის, რომ სხვაგან დატრიალდეს. გაკავებული გაქვს წელი შეჩემა. თუ რა საკეთე? რა ვაკეთო, ვერ ვხვდები შეჩემა, ესე რომ ვაკეთო, მაინც ჩემსკენ მოდის და. ვცდილობ რომ რაღაცნაირად აი! მე მომეწონა. მე არ გირჩევდით. მე მგონი რომ ღადაობა გასართობი იყო რა. ბიჭო, რავი, მე ეხა ნახე ისე რომ დაგვემაგრებინა ის პრობლემაც აღარ გიქნებოდა და უფრო ღადაობა იქნებოდა რა. ანუ უკეთესი შეიძლება იყოს. მე approved. არა. ნაკლო. არა. 6 7 6 7. 6 7. კაი, შემდეგი ნივთი. ბიჭო, რა გინდა ფან ნივთებია რა და დახია, დაბრუნებას ვაპირებდი. იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს არის თვალის დამასვენებელი მასაჟორი. თან თბებაო აწერია, თან მასაჟებს გიკეთებს თვალებზეო და ვნახოთ აბა. ო, რა მაგარია. კაი, თავზე არ მოერგება, ვინმე სხვა გვაწესდოს. ოპა. ოპა. ჩამირთეკნო. ვა. ოპა. მოიცა? აა, ვიბრირებს. რატო გამომირთე? მე რა გამოგირთე? ო, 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 ღმერთო ჩემო. კაია? რა შვები შენ? რაღაც ცუდი ხმები აქვს. არა. აა, იბერება და მერე იჩუდება. პორნოებსაც აჩვენებს კალა? კალა, გვითხარი რამე. მოკვდა მე მგონი. რა ხსის ბიჭო? გაგგუდა? მიგიკრა? კიდე ცოტნეს ვეტყვი და ფეხზე მასაჟს გაიკეთებს თან. კაროჩე, მასაჟორია, თან თბება, ანუ თვალების იმას გიკეთებს რა. ცხელდება და ეგრე გიკეთებს და თან აი თავის მასაჟი რო ხო იცი, აი საფეთქლებზე მაგებს გიკეთებს და თან ბევრნაირი ისა აქვს რა, ბევრ ადგილზე იზნიქება რა. და რა ხმებია? გამაგრძობ, რა ხმები აქვს? ბუნების. ბუნების ეგ ნორვეგიაში ვარ შეჩემა და მაგიტო. აბა გიორგი. ასო რა. ესე გადავაწოდებ. დაბრუნება არ უნდა. კაი იყო კი. აი, ამომთხარა თვალები გააჯი. კალა ჩაკაი და კნოი. აა! კაია კი. რა ღირდა არ მახსოვს, მაგრამ მე მგონი ძვირი ღირდა ეს. აი ეხა თვალებზე მომაწვა მოღო. ჩემი მე მგონი ყველაფერი ერთად იყო ჩართული რა, ანუ ხო, ტრაქში იგზენი. აა Type-C-ს დამტენი მოყვება. ჩათ. კი არა და Type-C-ს იტენება. რატო ეხა ამათ არ მოეწონათ იქნებ? მე მომეწონა. მომეწონა. პოლგა მომისეჩი, მაგრამ სად არის? აპრუ რა გგონია შენ? ეგ არის სკამი. აა, რომ უნდა დაჯდე? ძალიან თესლობა აქვს. მაგარია, სადაც გინდა იქ დაჯდები. ეს ზუკის მიცემ. ზუკი. რო დაიღლებ, ეძმობას ვიცავ. ეგრევე ჩამოჯდებოდა. ჩათ. აუ რა მაგარია. დაჯე? არა, არა, ცოტა კი, აი, უკან გადაიწიე, უკან. აუ, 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 აუ. აუ ჩემი კაცო. ო, აი, გადაიწიე, გადაიწიე. აუ აუ. გაუშვი მაგიდას ხელი. რატომ ეგ? გაუშვი. აჰა. ეხა ზიხარ ჩვეულებრივ რა? კი, აი, ისო გადავდგა ხო სკამი აღარ გინდა ხო? კიბორგ უბიცა. ერთი წელი რო გაიკეთო არ შეიძლება თუ გადაბმული უნდა იყოს უეჭველი. და რა ვქნა ეს? სილკის დათვივით რო ჩამოვიდა. ბიჭო, არა, კაია. გამოსადეგი არ არისო შეჩემა რა, მშვენივრად არ აბა დაჯექი! ოპა! ადექი! დაჯექი! ბიჭო, არა, ვისაც ძალიან დიდი ხანი დგომა არ შეუძლია. იმისთვის ერთი ხუთი წუთი რო დაჯდეს ესე შეიძლება შვება იყოს, მაგრამ არა ჯობია რომ ტაბურეტკა ატაროს. კი, ნამდვილად. ჩათ. არ გირჩევდით ამას. კაი, გავნაგრძოთ მეგობრებო. ვა, ბუშტუკები! 1, 2, 3, let's go. 1, 2, 3, let's go. 10, 15, 6, drop it. 1, 2, ძალიან არ დამარტყა. 10, 15, 6, drop it. 1, საათ ნახევარს ერთხელ არა დაარტყა მერე გააჯვი რა. ი ეჩემა. let's go. 1, 2, 3, let's go. 10, 15, 6, drop it. აი. აი. ოხ. კედელზე უნდა მიაკრა და არის საბოქსაო. ხო? რა საგინდო? ბოზა რო. ვის დაარტყი ხელი? აი ეს Bluetooth მოდი საინტერესოა რა არის? ანუ შენ მუსიკას რთავ? აბა ვნახოთ ერთი. Music boxing plate. ის ჩართე. მე და ჩემი ძმა სასი ოხ. გაცოცხლებული. მე აფრულს მივცემდი ეს რომ გაიკვრება კარგად და სავარჯიშო პონჩი ძალიან მეც გეთანხმები. კაი გასართობია რა. უბრალოდ ერთი ის მომენტი მაქვს კედელზე რამდენად კარგად დამაგრდება იმითი რაც მოყვა. ხო, ეგ სხვა საკითხია. ხო და თუმცა მუშაობს, მუსიკა უკრავს, ის გადადის, რა ქვია, ისინი იცვლება, რა ვიცი. ტელეფონიც უკავშირდება. მე რა მაინტერესებს, იცი დატენვა რითი ხდება ამის. თუ ელემენტები. აა, ჩვეულებრივ, აა, Type-C, всё, ოკეი. ბატონო გიორგი. ჩემი ჯერია? აო, ეს არის რაკეტა. ეს ჩვენი ბავშვობის სათამაშო. მე მქონდა ეს ძალიან პატარაები რო ვიყავით მაშინ. დურბინტი. სავარჯიშოა ჩათვალე ორ კაცს შორის რა. ესე პატარა. ჯერ ეს გაწევს ესე და შენსკენ წამოვა ხო. და შენ გაწევ და აქეთ წამოვა. ხო, ნახე. რა მაგარია. აი ეს არის რა. მაგრამ ნახე ცოტა რა ეხლა ქენი რამდენჯერმე უკვე და როგორ დაგეჭიმოს. რატო იყო რევოლუციამდელი ბავშვი გონება ჩლუქი? კაი, ანუ not approved. Not approved. როდესაც გეტყვი შეგვიძლია ნაგავში მოვისვოლოთ თუ სურვილი გაქვთ. აუ, ეს მე მინდა. შენ გინდა და შენ ითამაშე ის რაკეტად. რომ ჩამოვარდეს და რეაქციას ვატესტავ. კინოს ხარ ასე მე. ხო. ამაში მე მოგვიყვე. ვინ რომ დაინახოთ? კარგი, დავტესტოთ აბა ეხა როგორი რეაქცია მაქვს. მე ძალიან კაი რეაქცია მაქვს, მაგრამ ეს სათამაშოც დაგვატესტებინებს. 1, 2, 3. Ready, go. ოპა! ჯანდაბა. ერთი გავუშვა ხელიდან. Ready, go. ხო, ბოლო ბიჭო, ძაპალზეა თამაში. ჩათ დავტესტეთ ესენი, მე რეაქცია როგორც ხედავთ ძალიან მაგარი მაქვს და ამიტომ კარგად დავიჭირე. მე გირჩევდით, რავი, ანუ გასართობი კაია ესე, 5-10 წუთი გაერთობი, მერე არა, პატარაა ეს, ანუ ესეთი ბევრად კაი კარგები მაქვს ნანახი და ჯობია ხო ეხა. იმაზე რო არა? ხო, რა თქმა უნდა, ჯობია. ცოტა რკალისებრი რომელიც აი ეგ უნდა გამოვწერო შემდეგზე. ეს არ ვარ, მე ამას არ ვაფრულებ. ამას, ამ მოდელს. რა ეს მოდელი არ ვარ. ეს მოდელი არ ვარ. მე მოდელი მომწონს. თუმცა მუშაობს. მეც ვაფრულებ. აა ეს რო უნდა ჩავაგდოთ? ვა, გამაგარია. კი, რაღაცა ახალ შენია. ამას ვითამაშებ. ბოდიშ, ხელი იქნება გაიჭრა. შევასთან ერთად ვითამაშებ. მძიმეა? ნახე, მარტივად რომ მოუგოს, ისეთი არ არჩია. ხო გაგიყარდა? Full parts უნდა გააკეთო, ესე მოაწყო სათამაშო სივრცე, ის სივრცე, ეს სივრცე. ხო და შევასთან ერთად ხო თამაშობ? სანამ ამას კობახა აწყობს, არა, ეს დადრი და თან მანამდე ჩვენ შემდეგს გავხსნით. რა არის ეს? გადმოვინასვლეთ, ააწყეს ბიჭებმა კორნბოლი თუ რაც არის და ვნახოთ როგორი კარგი სათამაშოა. მე ნათამაშები მაქვს, ოღონდ უფრო ხარისხიანი იყო ეს და ეს როგორი გასართობია ძალიან მაინტერესებს. ნუ დირკა არა. ბიჭო, ხო იცი პრინციპი რა არის, იმას რომ ჩააგდო. ესე ვერ. ოპა! გუნდიშა მე სუფთა ჩაუ. ოპა! ესე რომ უშველო. ჩემმა. წავაგე. წააგო, წააგო. წავკითხავ, წავ. კარგი, გადმოვედით აქეთ, მაგრამ გუნდიშამ ითამაშა და ჯობია გუნდიშამ შეაფასოს, ხო? გუნდი შეაფასოს. აა, ნუ ძალიან უხარისხო არის სასროლებიც და ის წურა უფრო მძიმე. ხო, რა თქმა უნდა. ანუ ის რო გაქვს ნათამაშები კარგი და ხის დაფარვა არის და რაღაცა. ხო, მაგრამ ნუ გაერთობი რა. და დღეისათვის ბოლო ნივთი, როგორც ამბობენ ყველაზე ძვირიანი. არ იქნება ბოლო, მაგრამ ხო, ანუ ხმელეთის. ეს არის მასაჟორი ფეხის, როგორც მithნა. აუ, ამას მანქანაში ჩავიფენ. ესე? და ღირს თქვენთან პროცედურები უკაცრიელად? ხო, გაიხადე ჯერ. დიდი. გაიხადე. და ჩაიხადე. სახის წმენდაზე არის ის ბიჭი. ვაიმე, ბჟუილობს რაღაცა. ეს შვება თუ? ცოტა რა ჭამეში? ვახ! გათბობაც ჩაირთო. ო, დაუტრიალა, ამას აქ აქვს შესართველი. აბა რისი პულტია შენ? ო, ეს არის შუა ნაწილი. აა, წამოიღო. ცოტა ზემოთ უნდა იყოს. სასიამოვნოა თქო, რო გითხრა მოგატყუებ, მაგრამ ფეხები კაია და ეს კისერი ვერ დავამუღამე. ეგ სწორად გიდევს მართლა? აუ, რავი, მოდით და დატესტეთ, ძმაო. აა, მე ეხა რაღაცა ხო, გააჯმეინე მაგას. ოჰოჰოჰო. ოჰოჰოჰო. ეს ზვირი ღირდა. ხო, მაგრამ ეხა ზურგით მაგაზე რო წევხარ, კომფორტულად ხარ? არა, და კომფორტულად არ უნდა იყო. როგორ კაი. ხსნის. დამაღლებულზე რო წევხარ. გუნდი შთქრევი უთქვი რაღაცა. კაია. კაია. რა უსწორდა რა გინდა? კაი, ეხა გამოვიცვალოთ და აუზში გადავინაცვლოთ. ე, იღეთ. მოდი ნახე. წავედით? მეგობრებო, სანამ გადავალთ აუზის ნივთებზე, ყინული უკვე მზად არის. აი, ესეთი ლამაზი. ლამაზები გამოვიდა. ძალიან საყვარელი ყინულებია. ანუ ესეთი რაღაც ფორმების და რაღაცების გამოსაწერად ჩემი აზრით კაი ვარიანტია. აბა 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 აბა. აუზის ნივთებს აბა გადმომაწოდეთ. ის არის სასუნთქი. მართლა, ოპა. აა ეს პირში უნდა ჩაიდო. აი, ენეანა, შეზლონგიანა წყალში ბრუნ პარა. კაი, გავტესტოთ ეხა. მეგობრებო, პირველ რიგში ვინც ხართ არალეგალები, ხან მდინარე ყავთ გადასაცური, ხან რაღაცა, აი ცოტნე გასწავლეთ ეხა როგორ უნდა გადაიპაროთ ესეთ მნიშვნელოვან და კარგ სახელმწიფოში. პირში უნდა შევიდო? არა? ჩაი, მუშტი უნდა ჩავიდო პირში. დღეს წვიმა იყო გამოცხადებული, ხო? საიდან რაღაც წყალი ჟღერს? საღამოს ხო? გაიგუდე? ბიჭო, ზედაპირზე ვერ ხუნდო. არა ხო? დაბლა რო ჩადი რა. ეს იკეტება ეს შლანგი და ვაფშე აღარ შეხვდეს რა ეს. აი ესე კი. ვერ დავუსუნთქე. იმას რა ჰაერი იყოფა ეს ეს ტრუბკა. კალა, ღვინოს გადაიღებ ამით? ისე შანსი არ არის. რა სიმძიმე არ გვაქვს რომ ჩავუყითო და არა მოვყვითო. მეგობრებო, სამწუხაროდ ამ წყლის ნივთმა არ გაამართლა. რაღაც ნივთები მახსოვდა რომ გამოვწერეთ, მაგრამ არ ჩამოვიდა ან რაღაცა ჩვენ გამოგვეპარა და ის ბუშტი რო გვინდოდა ყველაზე კაი იქნებოდა. დიდი ბუშტი. თუ მოგეწონათ მსგავსი ვიდეო, პინდუოდუოდანაც გამოვწეროთ და მერე პინდუოდუოს ნივთები ცალკე დავტესტოთ. და დიდი განსხვავება იქნება, ჩანს? 15,000 ლაიქზე თუ ავალთ, აუცილებლად გადავიღებთ პინდუოდუოს ვერსიასაც. რაც შეეხება დღევანდელ ვიდეოს, უკვე დასასრულისკენ გავედით. დიახ. და რა ვიცი, ანუ გავერთეთ რაც მთავარია, იმედია თქვენ სიხალისეთ და ისიამოვნეთ. ზაფხულში ჩვენ გაჩერებას არ ვაპყრობთ, ვიდეოებს შემოგთავაზებთ და მადლობა გადავუხადოთ ჩვენ სპონსორებს გვერდში დგომისთვის და მადლობა ბეტსონ სპორტს, რომ არის ჩვენი წარდგენი. სეზონი ახლოვდება უკვე, ახალი სეზონი დაიწყება და ბეტსონ სპორტის ფენტეზის ყურადღება შეგიძლიათ მიაქციოთ აპლიკაციიდან ითამაშოთ და ძალიან ბევრი პრიზი მოიგოთ, ასე რომ აბა თქვენ იცით. ხო, ერთი სპონსორის ადგილი, აი რომ წერდით ხოლმე, რომ აი სპონსორი იქნებ რამენაირად, ერთი სპონსორის ადგილი გამოგვიჩნდა და თუ შეგიძლიათ შემეხმიანეთ და ჩაგსვამთ სადმე.